მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სახლზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, ურთიერთობაზე, ისევ და ისევ ურთიერთობაზე. გავრცელებული თემა. როცა მამაკაცი მიდის ქალბატონისგან. ნახოთება შევეკითხოთ, ესე იგი ტარო გაიშლება საკმაოდ დიდი სქემა იქნება და დავსვავთ 9 შეკითხვას ტაროსთან. Darcit videos bolunde, visat vinzi imkope bagnisnu situaciași, vizganat avida partniori, tken elodebit mis dabrunebas, elodebit misgan ertsitqvas, misgan zars, mis nabijeps elodebit, magram arada arčans, ho? Aba vnahot erti, shevekitkhot, taro gaishleba, ese igi rogorc kitkharit skemis miqedit. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ საქმის ხურში, ასე ვთქვათ, და არ გამოგრჩეთ არცერთი ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო. დავიწყოთ. ტაროს გაშლა ურთიერთობაზე, როცა მამაკაცი გადის ურთიერთობიდან. Და ქალი არის მოლოდინში. Პირველი. Რა ურთიერთობა იყო ეს? Საერთოდ, რა ურთიერთობა იყო ეს? Მეორე. Რა ურთიერთობა ეხლა? ენატრებით, არ ენატრებით, ფიქრობს, არ ფიქრობს, თუ რა, რა ხდება? Მესამე. Მისი გრძნობა, რას ფიქრობს? მეოთხე. Მისი მენტალური მდგომარეობა, მისი სული, აი რას განის, რა განცდებშია საერთოდ, რას ფიქრობს, რა ადამიანია, როგორ გრძნობს თავს. Შემდეგ, მეხუთე. Რა ან ვინ უშლის ხელს, რომ იყოს ამ ურთიერთობაში? მეექვსე. Არის თუ არა ის კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება მაგიური ზეგავლენის ქვეშ. Მეშვიდე. Რას ურჩევს ტარო ქალბატონს, ვისგანაც წავიდა მამაკაცი პარტნიორი? Რას ურჩევს? Ანუ რას გირჩევთ თქვენ, ვინც იმყოფებით აღნიშნულ აი ასეთ მსგავს სიტუაციაში? Meșuite. Merve. Concretul pirovnebis, dabrunebis perspectiva. Ce a picrebul pirovnebis? Am luat cu ei partneri, dabrunebis perspectiva. Ram din at aris. Merve. Mețhre. Concretul ce a picrebul pirovnebis, piratit schoreb, ai hlaro gorčans. Austuara vin megverdit. Concretul pirovnebis, piratit schoreb, anus hvakali, mi schorebași. Ai să gămoi gureba schema. Da, da, vii tot, ho? Pirveli. Pirveli. Ești cu sau brut raze, urtier tobaze. Sau brut urtier tobaze, roce mama ca si gadi surtier tobita, da, calbatoni elu de pe mas. Pirveli. Ra urtier toba e cu es. Sau tot zogadat, lucruri care dau stau am urtier tobaze. Რა ურთიერთობა იყო ეს? Ვიდეო აიტვირთება ედიტორის გარეშე, თუ როგორ გითხრათ, პირდაპირ, აი როგორც თქვენს თვალწინ, რასაც ვიღებ არკანებს, აი ისე აიტვირთება მონტაჟის გარეშე. Ნახეთ. Რა ურთიერთობა იყო ეს? ჩახართ თქვენ ორნი. Ეს იყო ერთი შეხედვით, როგორი იცით, ძალიან დიდი მუხტი, ძალიან დიდი მოწონება. Fizicurat, ise, ase, alanairat, magram, upro, scheulebrivi moțoneba iqo da mizituloba. Upro scheulebit, gesmit. Tkven izidavdit ertmanets, ძალიან დიდი მუხტი ჩანს, ძალიან დიდი სურვილი ერთად ყოფნის. Წარსულში, წარსულში. Აი როგორც იტყვიან, ცხოველი მიზიდულობა. Ცხოველი არ ძალიან რა, აი რო იტყვიან, დიდი მუხტი. Ეს პირველ შეკითხვაზე პასუხი. Მეორე.
Ra urtiertoba ehla. Sadari meore. Ai es. Ra urtiertoba ehla. Ez ar iqo seriozuli urtiertoba. Ak chans sheileba itkvas briqvi gamouchteli adamiani. Mamagatsi es. Briqvi gamouchteli adamiani. Romelmat shetsdoma daushva. Samqaros uqvars es adamiani svatashoris. Ato mitsit, bev shetsdomebs usheb tskhovrebashi. Zalyan bev shetsdomebs. Magram izev tsamoaqenebs kholme, rotsa samqaro mas datsemuls dainakhavs. Shemdeg vnakhovt, es iqo meore, mesame, misi gznoba. Ras pikrobs ekhla. Misi gznoba. Ras pikrobs. Tkuenze. Kalbatono, tkuenze ras pikrobs. Es aris khmlebis raindi. Ratom aris ai ese ragatsnet aqrili. Tkuen titonats khedavt, rom gaghizianebulia. Khrublebits ki ashililia ugan. Misi khasiati chans am nakhatse. Da titkos revanshze gadmodis ai ak ragatsa satsinaagmdekoa titkos. Moklet uarqopiti. Uarqopiti suratia, kho? Agresia chans. Sibraze chans. Gur gitkhrat, saqinaagmde guazrebi chans. Magra minda gitkhrat, rom mizezi ara aqs ai am. Uprot ai esia, esia ganzqobili tkuens mimart. Rom kitkhot ratom ristvis, sheliba pasukhi verts gaktset. Მეოთხე. Მისი მენტალური მდგომარეობა ეხლა როგორ გრძნობს თავს? მისი მენტალური მდგომარეობა. ვიღაც ახლობლები ტრიალებენ მის ირგვლივ და თითქოს რაღაცას ეწია ცხოვრებაში, რომ თავი გამარჯვებული გონია. კმაყოფილია. კმაყოფილია თავის ახლანდელი ცხოვრებით. შვიდიანი სხმლებია. Ragazas miahci, ar vici, samsahuria turari, ketiltheoba ragaz. Magram sul ahloblebis dahmarebit, sul viracebis dahmarebit, tviton amisi tavid, amisi shno araks. Ehmareben ahloblebim, da, schatashoris es ahloblebim, molodinis režimši carian, rom, rudis gahsendeba, iam pirovnebas, rom, mat, matloba gada uhados. Magram imdenat are gasorebulshi ragatsi ro titkos titon imdenat kargia ro titon miaghtsia am pironebas ese gonia saubaria vize chapikrebul pironebaze romenes gavida tkuengan meotkhe mekhute ra an vinushlis khels am urtiertobas chapikrebul pironebis da tkvens urtiertobas vinushlis an ra ushlis khels tkven ekhla imqopebit Da shorebulebi, shors khart. Tkven da is. Shuashi ari informatsia, enebi da uarqopti informatsiebi trialeben. Ai es ari barieri, ras tkven gashorebt. Magram ise samqaro khedavda am urtiertobas da ramdeni khanits iqavit ertat, kho? Ai martsla bedinerat iqavit, imito ro es aris argani. Da kvia sheqvarebulebi. Eramdenia mekhute. Sheqvarebulebi. Magram tkuen shoris ari ragatsa ukhilavi barieri, romeis gishlit khels rom iqot ertat. Mekhse aris tu ara chapikrebuli pironeba magiuri zegavlinis kvesh. Უხუცესი ადამიანი ჩანს, უფროსი ადამიანი, რომელსაც რაღაცა სიტყვა ეთქმის. Შეიძლება მაგიური ჩარევა არ იყოს, უბრალოდ ჩაფიქრებულმა პიროვნება მას დაუჯერა. აი აქ უკან არის ოჯახის წევრი. Უფრო ასაკში ადამიანი. Და ეს თქვენ ხართ, კონკრეტული პიროვნება და თქვენ, ქალბატონო.
საქმე ეხება ურთიერთობას, რომელშიც ასე ვთქვათ, ცხვირი ჩაყო უფროსი ასაკის ადამიანმა. აი ასე გავშიფრავდი ამ არკანს. Და შეგიშალათ ხელი ურთიერთობაში. Აი ასე. Შემდეგ მეექვსე, მეშვიდე. Რას ურჩევს ტარო? Უფროსე, რას გირჩევთ ტარო თქვენ? Ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. ქალბატონო, რას გირჩევთ ტარო თქვენ? Ნახოთ აბა ის მეშვიდე, ნახოთ. Რას გირჩევთ? Თქვენი დარდი ამოვიდა აქ, ნახეთ. Არაფერი არ გიხარიათ. Აქ ჩანს მწოლიარე ადამიანი, რომელიც ჰორიზონტალურ მდგომარეობაში და ფიქრობს, როგორ უშველოს აღნიშნულ ურთიერთობას, როგორ უშველოს, როგორ დაიბრუნოს კონკრეტული პიროვნება. Მეშვიდე, მერვე. ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა. Ეს არის საინტერესო. ნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნების პერსპექტივა. Მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ აქ ამოვიდა კვერთხების რაინდი. ჩაფიქრებულ პიროვნებას ხანდახან ძალიან ისე უნდი ხართ. ისე ენატრებით ხანდახან, რომ აი რა ვიცი, აქ ამოვიდა ცეცხლოვანი კარტი. კვერთხები არის ცეცხლის ელემენტი ტაროში. კვერთხების რაინდი. Მისი ნაბიჯებიც კი ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ. მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, მოდით კარგი დავიჩქარებ, არ ვიჩქარებ, ჩავეკითხები მერე ბოლოს. მეცხრე. კონკრეტული პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების, ანუ თქვენი პარტნიორის პირადი ცხოვრება. თქვენი პარტნიორის პირადი ცხოვრება. მის გვერდით ჩანს სხვა ქალი. Mis gverdit chans sva khali da am es pirovneba chans ojakhur urtiertobashi uqe chanan bavshebitski khedavt 10-ianis tasebia ojakhuri urtiertoba chans sva khaltan rats shegeba ai amasan dagavshirebt mervi arkani rom amovida gvertkhebis raindi აქ ჩანს დროდადრო რომ ახსენდებით თქვენ ძალიან ისე და რაღაც ნაბიჯებიც კი ჩანს. აბა ჩავეკითხოთ ახლა. ჩავეკითხოთ, ეს არის მერვე არკანი. აი ამასთან დაკავშირებით. რა ზიზავს? ნამდვილად არის პერსპექტივა ამ ნაბიჯების? ნახოთ. ამოვიდა იმპერატორი. ვიღაცა დგას ამ ურთიერთობის შუაში. ვიღაცა უშლის ხელს ამ ურთიერთობას. და მითითებას აძლევს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ მიხედოს თავის საქმეს. აი და ეს კონკრეტული პიროვნებაც თქვენი რჩეული თუ ვიზედაც ფიქრობთ, ვისაც ელოდებით. ასე ვთქვათ, თავი ჩაუკრეს საქმეში. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება დააკარგვინონ ეს საქმე. შუაში კი არის აი ეს ასაკოვანი ადამიანი იმპერატორის სახით, რომლის სიტყვასაც ვერ როგორ გითხრათ, ზურგს ვერ შეაქცევს აი ეს პიროვნება. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება აი ეს მამაკაცი. ასე რომ ჩემო კარგო, აი ამ ინფორმაციის მიხედვით გამოჩნდა ესეთი რაღაცა, რომ კაცი მოგტაცეს. ესე გამოვიდა. და ვნახოთ აბა პერსპექტივაში. პერსპექტივაში ვნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენზე ფიქრობს სინანულით, გაგვირდებათ. აი ნახეთ, თქვენზე ფიქრობს სინანულით,
მაგრამ თქვენ კენ ნაბიჯის გადმოთქმა მას ან აკრძალული აქვს, ან აღარ შეუძლია უკვე. Მოდით ნახოთ აბა წლის ბოლომდე თქვენი შეხვედრა. Წლის ბოლოსთვის ეს ადამიანი უკვე ისეთი კმაყოფილი ჩანს, რომ უკვე სხვა გზისკენ იყურება. Ხო იცით, თვალი თვალს რომ უშორდება გულის გადასხვა ფერდება, აი რაღაცა ისეთი სიტუაცია. Მაგრამ დრო და დრო გზისკენ იყურება ეს ადამიანი. Მომავალ წელს თქვენი შეხვედრა. Ისევ სინანული. Ელოდება ხელსაყრელ მომენტს. Რომ გნახოთ. Ასე გადის დრო. Მას უკვე ოჯახი ეყოლება ამ დროისთვის თანდათანობით. Მის დაოჯახებაზე იზრუნებენ, აი ეს უხუცესი, აი ეს კაცი, ვინც გამოჩნდა, აი ეს კაცი, აქაც გამოჩნდა. Შეიძლება კაცი ხარ, მაგრამ შეიძლება ქალიც არის. Უფროსი ასაკის ადამიანი. Ხო, აი ესეთი სიტუაცია ჩემო კარგო. Რაც შეგეხებათ თქვენ, აბა ნახოთ თქვენი გრძნობები ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. Ესე მოკლედ შევეკითხოთ. Თქვენი გრძნობები და თქვენი მონადრება ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ ნახოთ. Თქვენი გრძნობები ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. Აქ ჩანს საკურთხეველი. თქვენთან, როგორც ეტყობა, იყო კანონიერ ქორწინებაში. Იმიტომ საკურთხეველი ჩანს. Მაგრამ თქვენს გვერდით ჩანს აი ეს ადამიანი, შეუმდგარი პიროვნება. Ძალიან ადვილად დასამორჩილებელი. Პაჟია ფაქტიურად, ბიჭია. Ახალგაზრდა. Აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი. Როგორ გზნობს თავს კონკრეტული პიროვნება. Გასული ჩანს თქვენგან ეს პიროვნება. Ნახეთ. Უკვე წარსულზე ვსაუბრობთ ჩვენ. აი აქ ჩანს ზურგშექცევით მამაკაცი. აი აქ. Ნახეთ. ხედავთ. ეს არის ექვსიანის თასები. Და თქვენ რას გირჩევთ ტარო, აბა ნახოთ ერთი. Რას გირჩევთ ტარო თქვენ? ამას არ შეურებ და ისე დავასრულოთ. Რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში? ფიქს, არაფიქს, გასვლას, დარჩენას თუ რას? Რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? Ისევ ამოვიდა ეს. თქვენ რჩებით ერთგული ამ ადამიანის, მაგრამ რა ვუყოთ ამ ურთიერთობას, რომელიც უკვე დასრულებულია. Სამწუხაროდ, დასრულებულ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. Სადაც პერსპექტივა. პერსპექტივა რამდენად არის ამისი გაცოცხლების, აი ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობის პიროვნება, რომელზედაც ვსაუბრობთ ჩვენ, ჩაფიქრებული პიროვნება, რომ გვინდა რომ დაბრუნდეს ურთიერთობაში. ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. Კარგად ავჩეხოთ ტარო. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს ადამიანი. ნახოთ. ისევ და ისევ ამოდის როგორც პაჟი, შეუმდგარი პიროვნება. Შეიძლება როგორც საყვარლის სტატუსით ისე დაბრუნდეს, მაგრამ არა როგორც მეორე ნახევარი. Როგორც საყვარლის სტატუსი თავისუფალ ურთიერთობაში, თავისუფალი ურთიერთობისთვის ახსენდებით.
ძალიან ხშირად ახსენდებით თავისუფალი ურთი, როგორც თავისუფალი ურთიერთობა და არა როგორც ოჯახი. Იმიტომ რომ თქვენთან მართლაც კარგად იყო. Ai orgulobas aqs adgili. Orgulobam gaabuja tkveni urtiertoba, orgulobam tsaiqana es adamiani. Am adamians rom khonoda satanato zlieri gznoba, zlieri sikvaruli. Mas veramin ver gaiqvanda tkveni tskhovrebidan chemo kargo khalbatona. Ar khonda sakmarisi sikvaruli da mohta is rats mohta vigatsebis charevit. Dairva tkveni urtiertoba. Ai eseti iqo tkveni dghevandeli gashla. Iset urtiertobaze, rotsa kalbatonisgan midis mamakatsi da kalbatoni rcheba marto elodeba mis gzas gaskeris, elodeba mis nabijebs, elodeba misgan kontakts, elodeba mis SMS, misgan SMS, mara arada archans. Moglet es urtiertoba asetnairat tavdeba, ratsa unda tsudat mogechvenot es informatsia, ratsa movida ai es ari. Rats gamochnda, megitkharit is. Mi araperi ar momigonia. Tkvens tvalzin miqvars kholmi ai ese ro chans. Video, videoში ეს ყველაფერი, თქვენ გაჩვენეთ ეს ყველაფერი ეს ინფორმაცია, ჩანს პიროვნება, რომელზედაც უკვე წარსულში ვსაუბრობთ, რომელიც გადის ამ ურთიერთობიდან, ჩანს ურთიერთობა, რომელიც უკვე ასე ვთქვათ დასრულებულია, გამოჩნდა აგრეთვე ასაკოვანი ადამიანი, რომელიც ერევა ამ ურთიერთობაში და რომელიც ძალიან ცუდად ჩაერია და რომელმაც ასე ვთქვათ დაგაჟურათ ერთმანეთს. რაც შეეხება მაგიას, მაგია არ არის აქ. Უბრალოდ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ჩიხში მოაქციეს თავისიანებმა ახლობლებმა, რომლებმაც უთხრეს, რომ შენ თუ წესიერად არ მოიქცევი, არ გექნება ეს, არ გექნება ეს, არ გექნება ეს, დააყენეს, დააყენებენ გზაზე და ასეთნაირად ეს ადამიანი უკვე გრძნობს თავს, როგორც გამარჯვებული და მშვენივრად კარგად. Ai romara, romara ეს თქვენი, თქვენ მადლობა უნდა გითხრათ ამ პიროვნებამ, იმიტომ რომ ამის ამ ურთიერთობის გარეშე ეს პიროვნება ვერაფერს ვერ მიაღწევდა, ასე ვთქვათ. Ის სხვა გზაზე დააყენეს და როგორ გითხრათ, დაინტერესეს მატერიალური სიკეთეებით, რომ ამ ურთიერთობიდან გადართულიყო მთელი გონებით და მთელი ყურადღებით აიმ რაღაცა საკითხებზე. Materialul რაღაც კეთილ საკითხებზე. Მოკლედ, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, აროსვისა და აროსახის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში ჩავუსხდეთ, აი ასეთნაირად შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ, გამოვკითხოთ ტაროს ყველაფერი და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.